უკვე 18 წელია ლუბა გოლოვინა ბატუტზე ხტუნავს. კამარჯიში სამსახეობაში პირველი ნაბიჯები ჯერ კიდევ 3 წლის ასაკში გადადგა. ლუბა ბავშვობაში იმდენად ჰიპერაქტიული იყო, რომ როგორც მისი მშობლები იხსენებენ, ტელევიზორსაც კი ყირამალა მდგომარეობაში უყურებდა. სწორედ ამიტომ მათ პატარა ენერგიის დასახარჯად ბატუტზე სახტომაში მიიყვანეს. 5 წლისამ პირველი საშეჯიბრო ნათხობაც მიიღო. პირველივე ჩემპიონატზე ვერცხლის მედალი აიღო. სწორედ ამ ყველაფრის შემდეგ შვილის ამ გატაცებას სერიოზულად მიიჩნევენ და მისგან ნამდვილი სპორტსმენის დადგა. ამთვის არის ეს სამსახურიც გართობა და შეიძლება ვთქვა, რომ ყველაფერი არის სპორტის კარიერაში. 3 წლის ასაკში ძალიან უსვენარი ბავშვი ვიყავი და დიაჩემი მიმიყვანა თავის პირველ წითელთან, ვალენტინა კლიმოვასთან. თავს თამაშობდი, ვერთობოდი და მე დავიწყე სერიოზული ვარჯიში. ჩემი პირველი მსოფლიო ჩემპიონატი იყო 2001 წელს, სადაც დაიკავა მეორე ადგილი. ლუბა გოლოვინამ კი ყურადღება მაშინ მიიპყრო, როდესაც ბატუტზე ხტომაში ევროპისა და მსოფლიო ჩემპიონატების ოქროს მედლები მოიპოვა ახალგაზრდებში. ეს არის მსოფლიო ჩემპიონატი, სადაც მოვიგე მედალი. პირველი. ეს კი ჩემი პირველი მსოფლიო ჩემპიონატი იყო, სადაც მეორე ადგილი დავიკავე და ძალიან მიყვარს ეს მედალი, იმიტომ რომ პირველი იყო ჩემთვის ეს დიდი შეჯიბრი. დანარჩენი მედლები საერთაშორისო შეჯიბრებების ეტაპების საქართველოს ჩემპიონატების მედლები. შემდეგ კი პეკინის ოლიმპიურ თამაშებზე სიასპარეზა და ჯერ კიდევ გამოუცდელმა მეექვსე ადგილი დაიკავა. ჩემი აზრით ოლიმპიადა იყო ყველაზე გამორჩეული შეჯიბრი არის, იმიტომ სპორტსმენისთვის არის ეს პიკი. მიზანი ოცნება ყველა სპორტსმენი იმისთვის ვაჯიშობს, რომ გახდეს ოლიმპიური ჩემპიონი. როდესაც ლუბა 5-6 მეტრის სიმაღლეზეა, თავში მხოლოდ ერთი აზრი უტრიალებს. მაგ დროს ვფიქრობ, რომ კარგად შევასრულო ჩემი პროგრამა და მოვიდე ბატუტზე და ბატუტის გარშემო. მას ეს წარმატება დიდი შრომის ფასად ისდება, რადგან ბატუტზე ხტომა რთული და სახიფათო სპორტია, მას უამრავი ტრავმა აქვს მიღებული. მიუხედავად ამისა, ის არასდროს დანებებულა. ლუბა გოლოვინა ულიცენზიო ტყობნას ძალიან განიცდიდა. როგორც თვითონ ამბობს, შანსი რამდენჯერმე ჰქონდა, მაგრამ ვერ გამოიყენა. მან ძალები მოიკრიბა, რომ ლიცენზიისთვის ებრძოლა და ლონდონში გაფრინდა და შედეგსაც მიაღწია. 8 საუკეთესოში 5 შედეგით მოხვდა და ლონდონის ლიცენზიას მოიპოვა. ლუბა გოლოვინა ძალიან მომთმენი და ამტანი სპორტსმენია. მე შემიძლია ვთქვა, რომ თვეების მანძილზე მას აწუხებდა წელი. მიუხედავად ამისა, იგი გამოდიოდა შეჯიბრებზე და ამ ტკივილებს იტანდა. საბედნიეროდ ეს ყველაფერი დამთავრდა. ოლიმპიადა იქნება, რა თქმა უნდა, ძალიან რთული. მოწინააღმდეგებიდან შემიძლია გამოყვნენ განსაკუთრებით ჩინელები და კანადელები, ვისთანაც მოუწევს ჩვენს ლუბას შერკინება და იმედია, ჩვენი ლუბა გაუმკლავდება მათ და ვიხილავთ მას საპრიზო სამეულში. ახლა უკვე ლიცენზიანტი ლაგუნავერეს მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული ტანვარჯიშის დარბაზში ემზადება. ლონდონამდე მინსკში გააგრძელებს ვარჯიშებს, სადაც სწორედ ის ბატუტი აქვს, რომელზეც ლონდონში მოუწევს ასპარეზობა. ჩემი აზრით ეს ოლიმპიადა იქნება უფრო რთული ვიდრე პეკინის ოლიმპიადა, იმიტომ რომ სპორტსმენები, ყველა სპორტსმენი იზრდება და რა თქმა უნდა ყველას უნდა მოგება. და მეც მივდივარ რომ ვიბრძოლო მედლისთვის. მიუხედავად იმისა, რომ სპორტს მის ცხოვრებაში მნიშვნელოვანი ადგილი უკავია, მან პირადი ცხოვრებისთვისაც მოიხალა. ერთი განსაკუთრებული ადგილი მის მეორე ნახევარს უჭირავს. მათი სიყვარული უკვე წლებს ითვლის. მათ ერთმანეთის სრულიად შემთხვევით მეგობრების გარემოცვაში გაიცნეს. 4-5 წლის განმავლობაში ანუ ისევ ამის სპორტის გამო თავს ვიგავებდით, რომ ანუ ოჯახის შეგვექნა და შემდეგ როდესაც ჩავიواردა მომენტი, ასე რომ ვთქვა, დაოჯახდით და უცხოვრობთ და გვერდში მიდგება ყველანაირი. დაჟე ქორწილის დღესაც წავიყვანე და ბატუტზე ვახტუნავ.
მათ ოჯახში ერთი არაჩვეულებრივი წევრია. თავისუფალ დროს ლუბა და ლადოტორისთან ერთად ხალისით ატარებენ. რა არის ამ სიყვარული? არის ყველაფერი. სიყვარულში გულისხმობ ლადოს. სიყვარული არის ლუბა. ამით ხსნე ყველაფერს. ლუბა გოლოვინა იმის საუკეთესო მაგალითია, როგორ შეიძლება ბედნიერება იპოვო კარიერასა და პირად ცხოვრებაში.